ანაკლიაში ჩერქეზთა გენოციდის მსხვერპლთა ხსოვნისადმი მიძღვნილი მემორიალი გაიხსნა. ცერემონიაზე ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისრაელიდან, თურქეთიდან და სირიიდან ჩამოსული ჩერქეზები ესწრებოდნენ. მემორიალი ჩერქეზული დიასპორის წარმომადგენლებთან ერთად სახელმწიფო მინისტრმა დიასპორის საკითხებში პაპუნა დავითაიამ და უმრავლესობის წევრმა ნუგზარ წიკლაურმა გახსნეს. მემორიალის ავტორია ყაბარდო ბალყარელი ხელოვანი ჰუსეინ კოჩესოკოვი. ძეგლის გახსნა ზუგდიდის ადგილობრივ ბიუჯეტს 275,000 ლარი დაუჯდა. ისტორია ჩერქეზი ხალხისა განსაკუთრებული არის ეს ტრაგედია, რომელიც დაატყდა ჩვენს მოძმე ჩერქეზ ხალხს თავს. ჩვენ ისევე როგორც ყველა პროგრესულ ადამიანს გსურს უკეთესისკენ ვისწრაფოთ. მიუხედავად ყველა უარყოფითი მომენტისა, რაც ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენს ხალხებს შორის იყო, ის რომ შექმნისა და პროგრესისკენ პირველი ნაბიჯი საქართველოში გადაიდგა, ჩვენთვის ძალიან ნიშანდობლივია. ისტორიულ ყაბარდოს და საქართველოს ყოველთვის ჰქონდათ მჭიდრო მეგობრული ურთიერთობა. ის რომ ჩვენ შევძელით ისტორიის ფურცლების გადაშლა და მეგობრობისკენ სვლა, მნიშვნელოვანი ნაბიჯი არა მხოლოდ ჩერქეზების, არამედ ჩრდილო კავკასიის ყველა ხალხისათვის.